მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოწვევისათვის. პირველი შემი დააღნიშნო, რომ ზოგადად ხე არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბუნებრივი რესურსი ჩვენი ქვეყნისთვის. მას ძალიან მრავალფუნქციური დატვირთვა გააჩნია, როგორც ნიადაგდაცვითი, ეროზიული პროცესების შემაჩერებელი, წყალმარეგულირებელი, კლიმატის ცვლილების და ასე შემდგომ, რომელსაც მართლაც გაფრთხილება ჭირდება და ამ სფეროში ძალიან ბევრი ღონისძიებებია გასატარებელი. ასევე თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ეს აბსოლუტური მნიშვნელობა და სასოციო მნიშვნელობა შეიძლება ითქვას ჩვენი მოსახლეობისათვის, როგორც პირდაპირ თუ არაპირდაპირ გზით რესურსის მიწოდების უწყვეტ პროცესს, რომელიც უზრუნველყოფს ჩვენი მოსახლეობისთვის. აქედან გამომდინარე, მართლაც ბევრი ცვლილებებია მომავალში განსახორციელებელი, ვინაიდან ეს სფერო სატყეო სექტორში, როგორც საკანონმდებლო კუთხით, ასევე თვითონ გასატარებელი ღონისძიებების კუთხით მნიშვნელოვანი ნაბიჯებია გადასადგმელი. ახალი საკანონმდებლო ინიციატივა ითვალისწინებს, რომ რომელიც ჯერ არასოდესაც ჩატარებულა საქართველოში, ფაქტიურად რა გვაქვს სახეზე, ის ბიომრავალფეროვნება, იშვიათი რელიქტური ჯიშის მცენარეები, რომელსაც გადარჩენა დახმარება გვერდშიდგომას ჭირდება, ამისათვის მთელი რიგი ღონისძიებებია გასატარებელი და ფაქტიურად ჩვენ მივახციეთ იმას, რომ გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკა გვეხმარება გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების JZ-ის ხარდაჭერი, ტექნიკური ხარდაჭერით იქნება ეს პროექტი განხორციელებული, რაც უზრუნველყოფს მთლიანობაში საქართველოს მასშტაბით. და სწორედ საკანონმდებლო ცვლილება ითვალისწინებს იმას, რომ იქ უკვე თუ კი იყო დაყოფა, დაუშვათ მუნიციპალური წყალკე იყო, კერძო საკუთრება წყალკე წარმოადგენდა, უკვე ამ ცვლილებებით ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, რომ განვაცხოთ მთელი ქვეყნის მასშტაბით სამწუხაროა, რომ ქვეყნის ტერიტორიის ინვენტარიზაცია ჩატარდება მთელი ქვეყნის მასშტაბით. სამწუხაროა, რომ გვაქვს ქვეყანაში ოკუპირებული ტერიტორიები, რომელიც, რა თქმა უნდა, ძნელი შეიძლება იქ მოხდეს მხოლოდ დისტანციური რაღაც ზონდირებით ჩატარდეს რაღაც კვლევები, თუმცა, რა თქმა უნდა, იქ შეუძლებელია, რომ ის ძირითადი კვლევები განხორციელდეს, რომელიც თუნდაც დანარჩენი ტერიტორიის მასშტაბით უნდა ჩატარდეს ეს კვლევები. დაახლოებით ორწლიანი პროექტია, რომელიც წელს დაიწყება უკვე და სადღაც დასრულდება 2019 წლის ნოემბერში. თუ აღწევი რაღაცა ვალდებულება, რომ ყოველ ამ დეცემბერში უნდა მოხდეს ეს ინვენტარიზაცია, რა პერიოდია და ბოლოს როდის ჩატარდება? ანუ სწორედ ურთიერთშეთანხმების მემორანდუმიც ითვალისწინებს, რომ ყოველ 5-10 წელიწადში მოხდეს მუდმივი მონიტორინგი, ასევე დაიგეგმოს ამასთან ერთად სამინისტროს მიზანს წარმოადგენს, სწორედ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიზანს წარმოადგენს, რომ ამავდროულად დაიგეგმოს საინფორმაციო და მონიტორინგის სისტემა, რომელიც უწყვეტ რეჟიმში უზრუნველყოფს სწორედ დაკვირვების პროცესს და კლიენტის მონიტორინგი, ასევე საერთაშორისო ვალდებულებების და კონვენციების მიხედვით, რა თქმა უნდა, ეს ანგარიშები უნდა მივაწოდოთ ჩვენ ამ ვალდებულებების მიხედვით საერთაშორისო ანგარიშგება ჩადებული ერთ-ერთ პირობად, რომლის ინფორმაციის მიწოდებაც იქნება ჩვენი მხრიდან აუცილებელი და მნიშვნელოვანი. არ ჩატარებულა საერთოდ, რაც ფაქტიურად ამასთან ერთად მინდა აღნიშნო, რომ არასორად გაცემულმა ლიცენზიებმა ძალიან დიდი საფრთხის წინაშე დააყენა დღეს სატყეო სექტორი, სადაც შეიძლება უნდა განხორციელებული იყოს სანიტარული ჯრები, თუმცა ამ სანიტარულ ჯრასთან ერთად ბევრი საღი, ისეთი იშვიათი ჯიშის მცენარეები, რომელიც ფაქტიურად განადგურებული იყო და დღეს გვაქვს საკმაოდ მძიმე სურათი, ასე რომ ვთქვათ, გარედან ვიზუალური დაკვირვებით. ამიტომ ეს ინვენტარიზაცია სწორედ მოგცემს საშუალებას, რომ ერთხელ და სამუდამოდ ჩვენ სატყეო სექტორში ის პოლიტიკური ნაწილი, რომელიც უნდა წარიმართოს მისი სტრატეგიული დაგეგმვის და განვითარების პროცესში, მოგვეხმარება ეს ინვენტარიზაცია და ეს იქნება მართლაც უდიდესი გადადგმული ნაბიჯი ევროპის სატყეო სექტორში. თუმცა ამასთან ერთად მინდა აღნიშნო, რომ ახალი საკანონმდებლო ცვლილებები იგეგმება და ფაქტიურად ახალი ტყის კოდექსი შემოაუახლეს მომავალში, რომელზედაც, რა თქმა უნდა, კომიტეტში და პარლამენტში დაიწყებს მსჯელობას და ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი მოსახლეობისთვის, ვინაიდან იქ უკვე გათვალისწინებული იქნება როგორც სოციალური ჭრების კუთხით, ასევე ზოგადად დაიგეგმება, გათვალისწინებული იქნება სატყეო, სამეურნეო სამუშაოები და ღონისძიებების გატარება ადი რეგიონალურ თუ სატყეო უბნების მიხედვით, რაც მთლიანად მოიცავს უკვე სატყეო უბნებს მთელი საქართველოს მასშტაბით.
ესუთება. როცა ამ დღის კონტექსტთან დაკავშირებით დაიწყო საუბარი, მაშინ ძალიან ნეგატიური ინფორმაცია გავრცელდა იმასთან დაკავშირებით, რომ მაგალითად სოფელში ადამიანს ეგზავებოდა წრეში თუ მორში პოვნიდა, ან მდინარე გამოიღავდა მისი სახში წამება, იმიტომ რომ ჯარიმები, გარკვეული გადასახადები იყო. ჩვენ საკითხთან დაკავშირებით ჰქონდა მსჯელობა, იქიდან გამომდინარე, რომ რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი ფაქტიურად დასახლებულია ტყიანუბნებში არის და ძნელია წარმოსადგენათაც კი, რომ ადამიანი, რომელიც დაუშვათ ცხოვრობს ტყის დაფარულ ტერიტორიაზე და მას არ აქვს საშუალება, კი ბატონო, ამ მდინარის პირას, მას არ ეძლევა საშუალება თუნდაც დაუშვათ ზეხმელი, ხე გამოიტანოს, ნაყარი გამოიტანოს კიდან. ამიტომ ამაზე მსჯელობა ჩვენ ჰქონდა და ვფიქრობ, რომ შეფთანხმებით საბოლოო ჯამში, რომ პირიქით ტყისთვის გარკვეული სანიტარული ჯრები და ღონისძიებების განხორციელება უფრო მისი განახლებისთვის მნიშვნელოვანია და ამ მიზნაშობას აუცილებლად შევძლებ ჩვენ. ჩვენ ფაქტიურად ამ ტყის ეროვნულ აღრიცხვას, ეროვნულ ინვენტარიზაციას დაუშვათ იმაზე, რაზედაც მე ვსაუბრობდი ახლა, ცალკეულ სატყეო სამეურნეო დაგეგმარებითი პროცესი რეგიონალურ და სატყეო უბნების დონეზე ვერ უზრუნველყოს, მინდა აღნიშნო ეს მთლიანი ეროვნული ინვენტარიზაცია. ეს იქნება შემდგომში პროცედურები განსახორციელებელი უკვე ტყის ეროვნულ სააგენტოს და გარემოს დაცვის და სოფლის სამინისტროს მხრიდან, მაგრამ ტყის ინვენტარიზაცია მთლიანობაში ჩვენი ქვეყნის მასშტაბით, როგორც აღნიშნეთ, ჩვენ მოგცემ საშუალებას, რომ დავგეგმოთ სტრატეგია, შევიმუშაოთ ის გეგმები, თუ რა ღონისძიებები უნდა გატარდეს შემდგომში სატყეო სექტორში. ამით მოგცემს ერთიან სურათს. იქ რაც უკვე უფრო დაბალ დონეზე კიდე უნდა ჩავიდეს და სხვა ღონისძიებები უნდა განხორციელდეს, ეს რა თქმა უნდა ადგილობრივი რეგიონალური და სატყეო უბნების მიხედვით იქნება განსახორციელებული ღონისძიება. მაგრამ პირველ რიგში ჩვენ თუ არ გვაქვს მთელი ქვეყნის მასშტაბით სურათი აი ეს ინვენტარიზაცია, სწორედ ამას მოგცევს, რა პრობლემები და რა ხარვეზები გვაქვს დღეს მთლიანად სატყეო სექტორში, მაშინ ვერ დავგეგმავთ იმ სტრატეგიას, რომელიც ზოგადად ამ სატყეო სექტორში უნდა განავითაროთ მომავალწლების განმავლობაში. ეს არის გრანტი 5.400.000 ევროს ოდენობით. როგორც აღნიშნა გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის ორგანიზაცია GIZ-ის ტექნიკური მხარდაჭერის განხორციელდება ეს ყველაფერი. როგორც ადგილობრივი სპეციალისტები ჩაერთვებიან, ასევე უზრუნველყოფილი იქნება საერთაშორისო დონის ექსპერტებიც იქნებიან ჩართული ამ სფეროში და ინვენტარიზაციის დასრულების შემდგომ აბსოლუტურად ყველანაირი ტექნიკური აღჭურვილობა გადმოეცემა უკვე სამინისტროს და ეს არის გრანტი. ეს არის გრანტი გერმანული ხარისხიდან და ეს არის მართლაც უდიდესი მხარდაჭერა, შეიძლება აღინიშნოს იქიდან გამომდინარე, რომ თუ გავითვალისწინებთ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მთლიან ბიუჯეტს, ლიურ ბიუჯეტს, საკმაოდ ძნელი არის მისი არსებული საბიუჯეტო ასიგნებებიდან გამოიყოს ამ ოდენობის თანხა, რომელიც ამ უდიდეს საქმეს გააკეთებს. აქედან გამომდინარე მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი იწყება, მე ესე ვფიქრობ ახლა, და მას ალბათ ძალიან შრომატევადიც იქნება და იქნება საკმაოდ მნიშვნელობითი მოცულობის და რა ჩვენ საბოლოო ჯამში ძალიან დიდ რეზულტატს მოგცემს საბოლოო ჯამში სატყეო სექტორში განსახორციელებელი ღონისძიებების კუთხით.